თქვენ არ ხართ პირველი აგრესორები. თქვენ არ ხართ პირველნი, ვინ შექმნა ილუზია, სიცრუე. თქვენ არ ხართ პირველი ოსტატები, ვინ შექმნა მომხიბლელი ნიღაბი. ყველა ეპოქას დაუდგა დრო, როდესაც ილუზია გაქრა. დიდი ფარაონებისგან ქვიშა გადარჩა, სისხლის მსმელებისგან კი დიდი მარცხი. ნელ-ნელა მოიშალა თქვენი ცრუ ილუზიაც და უეკლო, უსისხლო ვარდები ნელ-ნელა ცოცხალ გეკცათ. გზა არსაით. ეს არის მომავალი, ჩიხი, რომელშიც ამოყავით თავი და ცდილობთ შეიტყვოთ ხალხი. ჭაობში ჩავარდნილები ერთ თავზიაც ოცდებით, რათა თავი გადაირჩინოთ. იწყებს ნგრევას არ შემდგარი ცრუ იმპერია. მორჩა ბოჰემა. ერის საკმარისად დაიღალა დაჩაგრული ბავშვობის მქონე ადამიანის ვარსკვლავური ოცნებების ყურებაში. ურჩიშვილი მეფობის ღირსი არ არის. შენ იცი, ვინ არის დამნაშავე. რატომ არ ვაკონკრეტებ, ვინ შენ? იმიტომ რომ იცი, შენში ვის გულისხმობ. შენ ტერიცკი საკუთარია რაღაც გამოიყენე ერის დასაბრიყვებლად. შენ საკუთარი დიას ქართული სისხლი შესწირე. თამაში, რომლითაც თამაშობ, არ არის ახალი. ეს თამაში სამყარომ უკვე მრავალჯერ წააგო. დღეს შენი ჯერია. აღარ გაიშლება წინათღით ქართველი ხალხის სისხლით მოთხრილ მიწაზე ვარსკვლავური ხალიჩა. ყველაფერი დამთავრდა. ახლა ხალხი